покоснове быть кодогибло აქ ძალიან ბევრი კითხვეები მქონდა მე მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ბატონმა ანდრიმ წარმოადგინა კანონპროექტი 1.7 რომელიც მიღებულია უკრაინაში ამიტომ აქ ბევრი კითხვებზე ბევრი კითხვეები შეიძლება იყოს მაგრამ მაინც მე მიმაჩნია რომ ეს კანონპროექტი ასეთი სახით აკონსტიტუციურია საქართველოს კონსტიტუციიდან გამომდინარე ხო ამარაჯოვი და რომ ჩვენ დავლოდინებოდით ვენეციის კომისიის დასખნას და მეერე მიგვეღო შესაბამისი გადაწყვეტილება რა მუხლები და რა რა მუხრები მაქვს მე კითხები კიდაც ამ უკრაინულ კანონზე ესე იგი ადამიანს რომელიც კონსტიტუციით გარანტირებულია სნების მიერ მოხალახეს ეს არის შეკრებები და დემონსტრაციები 21-ე ოქტომბერს მე იცი ეს ეს ღუდება ჯერ ერთი თვითონ განმარტება ოლიგარქის შესახებ ბუნდოვანია ეს კარგია თუ ცუდია მე ვერ გავიგე მაშინ უნდა იყოს ეს ცუდია და ამიტომ ვიღებთ ამ კანონს და მას არ შეუძლია მიიღოს თელირიკი იქ არის საკითხები მაშინ აი, როგორ იქნება საინტერესოა ჩემთვის 일ონ მასკი, რომელიც შეიძლება წამოაყენოს კანდიდატად პრეზიდენტობის კანდიდატად 24 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუ მიიღებენ ასეთ კანონს. იმას რა, მოხსნიან და არ იქნება და რომელიმე ასეთ წარმატებულ ქვეყანაში არსებობს რომ ამივს გავცი კანონი. კიდევ ერთ საკითხი. ვენეციის კომისია განიღქილავს კანონს, უკრაინის კანონს განიღილავს. და იქ იქნება ალბათ უკრაინის კონსტიტუციასთან მიმართებაში. ჩვენი კონსტიტუცია განსხვავდება უკრაინის კონსტიტუციისგან. და ამიტომ არის აქ სხვა რაღაცაchainIdo პარლამენტო შეცवला იქ აბსოლუტური ხელისუფლება და ასე შემდეგ. როგორ იქნება აქ? ესე იგი გამოდის რომ კანონი რომელიც მიღებულია უკრაინაში და ეყრწნობა იმას რომ კანონმა უნდა დააღწმა ყოფილიოს უკრაინის კონსტიტუციის მოთხოვნები და ჩვენი კანონი გამოდის რომ უკრაინის კონსტიტუციამ იმართებაში იქნება თუ საქართველოს კონსტიტუციის მმართებაში იქნება მარტო ერთი რამ არის აი მაგალითად ყველაზე ერთერთი მნიშვნელოვანი მოხალახეს ეს გუდება სამართლიანი განხილვის უფლება ეს 31 მუხლია კონსტიტუციის გასაჩივრება არ შეუძლია კანონს ვიღებთ ესე იგი შეყვავს პიროვნება რაღაც რეესჩი რომელიც არ ვიცით, კარგია, צუდია, ვისთვის კარგია, ვისთვის צუდია და მას არავს უფლება გასაჭიროს ეს მოქმედება თუ შეყვანა, გამოყვანა. კიდევ ერთ საკითხი. მაგალითად, ჩვენ მივიღეთ ეს კანონი და დავიწყეთ განხილვა, შემოვიდა სხვათაო წინადადება და აღმოჩნდა ერთერთი олигарخي, რომელიც არ ვიცით, კარგია, צუდია, ხორულ საზღვარგარეთ. რა უნდა მოიმოქმედოს ამ კანონმა იმ მოქალაქეს მიმართ, რომელიც საზღвар გარეთიდან ფლობს ერთ მეორე საფინანსო. რაქმედება შეიძლება ამ კანონმა, როგორ შეიძლება ზემოქმედება გააკეთოს ზოგიერთ ადამიანზე, რომელიც საზღვარეეთ ცხოვრობს და აკეთებს თავის საქმეს. რامي შეიცვლება რა გაწურილმანები კიდე არის მამის სახელობის არსებობის შემთხვევაში მაგრამ რა ჩემთვის ეს არის ამ კაცო შურწერია შეურაცხობა რას გეყიდა ქართულს მამის სახელი და небеის მერს მამის სახელი აქვს ესე იგი ზოგს უნდა ჩანდეს ზოგს არ უნდა სიტყვა სიტყვით გადმოვიტანეთ მამის სახელი ასეთის არსებობის შემთხვევაში ნიშნელოვანი გავლენის ქონა აი ასეთი ტერმინებია და წინადადებები ამ კანონში. მნიშვნელოვანი, ვინ გადაწყდა, რომელია მნიშვნელოვანი, შეიძლება აი მაგალითად ოქროს აქცია გახს 1%, ის შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი გავლენის ისა. შეიძლება 51% ჭირდებოდეს. აი ვინ განსაზღვრას ამას ამქმედებებში, რომელია ისქმედიტი ანდა მნიშვნელოვანი გავლენ. ანდა კიდეც უნდა შეიცხიდოს და მიიღოს მონაწილეობა აუქციონზე. анда приватизаციაში და იქ წერია განსაცდრო ამ პრივატიზაციის ფარტო მასშტაბიანი ობიექტის რომელია ფარტო მასშტაბიანი ვინ გასაზბრა ეს და ვისი განსაზბრით ჩვენ წერთ აქ იმას ფარტო მასშტაბიანი ობიექტი რომელია ფარტო მასშტაბიანი უკრაინაში შეიძლება ერთი იყოს თურქეთში მეორე ჩვენთვის რომელია ვინ გასაზბრა ეს და მთელი რიგი აი ასეთი აქ არის წინადადებები აუგებორე რაღაცა არის რა индо ащетие ragazzo мизани რა არის ამიტომ ჩემი დამოკიდებულება ამ კანონთან არის კვეთრად وارყოფითი დიდი მადლობა